Palestinian Jandatus Ministrom Ganats Hadarum, Israeli Samhedro Zalebma, Kalak Jeninshi, Ibn Sina, Sawadam of Palat Epshit Setsligarsna. Israeli Shayera Rebu Mazaleb Murum Lebits, Kalebisa, the Samedicinum Shakabis Pormepshirman, Gadats Mulebi, Sami Palestinian Mebzoli Mokles. Matit Kmitisini Sawadam of Saparib Nentaus. Palestinian Jandatus Ministrom, Dagmo Darbe, Wadamouts, or the Sayerta Shoriso Zogadoebas, Rom Israel Samhedroebs, Mouts, or Roma Setis Pets Operatia, Bisawan Popoepshi Shiacheron. Israel Samhedroeb Magan. ხადის რომ მებრძოლები საავადმ ყოფოს სამალავად იყენებდნენ. ისინი ამტკიცებენ რომ მათ დაგეგმილი ჰქონდათ თავდასხმები ისრაელელ სამხედროებზე. საავადმ ყოფოს პერსონალი არ ეთანხმება ამ მოსაზრებას. მათი თქმით სროლა ორმხრივი არ ყოფილა. ისრაელელი სამხედროები საავადმ ყოფოში სამოქალაქო ტანსაცმლით და ასევე ქალის ტანსაცმლით შემოიპარნენ და სამი ადამიანი მოკლეს. თავს დაესხნენ მედდას და სამედიცინო აღჭურვილობა დააზიანეს. ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი მოკლული სამედიცინო ისტორია, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ის საავადმ ყოფოში ნამდვილად სამკურნალოდ იმყოფებოდა. ისრაელის არმია კი საპირისპიროს ამბობს. საავადმ ყოფოს დაცვის კამერებში კარგად ჩანს თუ როგორ შევიდნენ სხვადასხვა ფორმაში გადაცმული შეიარაღებული ძალოვანების შენობაში. სამხედროების თქმით, მათ მოკლეს 27 წლის მუჰამედ ჯალამნე, რომელიც მათზე გარდაუვალ თავდასხმას გეგმავდა. ასევე მოკლეს ძმები ბაზელი და მუჰამედ ღაზავები, რომლებიც საავადმყოფოს პალატებს აფარებდნენ თავს. ჯენინში უკვე დაკრძალეს სამი გარდაცვლილი. მათი თქმით, ეს იყო მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობა ისრაელის არმიის მხრიდან. მუჰამედის მთავარი მიზანი თავისუფალი ცხოვრება იყო, როგორც ამ მიწაზე დაბადებული ნებისმიერი ადამიანის. მას უნდოდა, რომ მშვიდობიან გარემოში ეცხოვრა, სადაც უსაფრთხოდ იგრძნობდა თავს. ისრაელის არმია აცხადებს, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში დასავლეთ სანაპიროზე თითქმის 3000 პალესტინელი დააკავეს. ქალაქი ჯენინი, სადაც ეს შეტაკება მოხდა, ომის დაწყებამდეც ხშირად იყო ისრაელის თავდასხმების სამიზნე.